ანუ რა უნდა გავაკეთოთ? აბა წავიკითხოთ პირობა. რუბენ წაიკითხე პირობა. შეარჩნეთ ზმნის ორი ფორმა. დია, გასაგებია? ანუ ფრჩხილებში მოცემულია ორი ფორმა, ერთ-ერთი მათგანი სწორია. თქვენ უნდა შეარჩიოთ სწორი. ხო? რა უნდა გააკეთოთ? უნდა იმკურნალოთ. შემდეგი რუბენ. ისწავლი რომელი დროა? არა, მომავალ. მომავალი დროა, მაგრამ როცა გვაქვს უნდა სიტყვა ეს ხას ნიშნავს? რომ უნდა იყოს მეორე. უნდა იყოს მეორე? კავშირებითი, დია. უკვე ერთი წელია რაც ვსწავლობ ჟვანიას სკოლაში. ამის წინ კი ქართულ ენას ვისწავლე სკოლაში, მაგრამ ეს არ იყო საკმარისი თბილისში უნივერსიტეტში ჩაბარებისას და ამიტომაც გავაგრძელე სწავლა ჟვანიას სკოლაში. ახლა ქართული ვიცი საშუალო დონეზე ცოტა უკეთესი. აი სასმელებიდან რა არის ტრადიციული სუფრისთვის დამახასიათებელი სომხური ტრადიციული სუფრისთვის? ტრადიციულია ღვინო. და როგორც ქართველების ასევე სომხების ღვინო არის ტრადიციული. დიახ, სომხების სუფრისთვის არის ტრადიციული. ჩვენი მიზანია მსმენელი უზრუნველყოთ იმგვარი ცოდნით, რომ მას შეძლოს კომუნიკაცია. სხვადასხვა ტიპის ტექსტის შექმნა და გაგება. ამ გზაზე ბევრ სირთულეს ვაწყდებით. ჩვენ ხშირად გვყავს ჯგუფში ისეთი მსმენელები, რომლებაც მხოლოდ ასოების ამოკითხვა იციან და ისიც არასრულფასოვნად. სირთულე იმაში მდგომარეობს, რომ 12 კაციან ჯგუფში ასეთი ერთი ან ორია. დანარჩენებს შორისაც დიდია განსხვავება და ზუსტად ესაა სირთულე. და ჩვენ სწავლების პროცესი ისე უნდა წარმართოთ, რომ არ იყოს მოსაწყენი არც ერთი მათგანისათვის. სწავლების პირველ ეტაპზე მსმენელების ალაპარაკება ძალიან გვიჭირს. იმისათვის, რომ ავალაპარაკოთ, ვუქნით მრავალფეროვან საკომუნიკაციო სიტუაციებს. ვიყენებთ მონოლოგებს, დიალოგებს და დიალოგების ნიმუშების მიხედვით გაითამაშებენ ხოლმე მარტივ სცენებს. ვამუშავებთ ტექსტებზე, ქმნიან ანალოგიურ ტექსტებს, შემდგომ ამ ტექსტებს იზეპირებენ და წარმოადგენენ. აქ მოცემულია ფრჩხილებში ფორმები ზმნის და თქვენ უნდა შეარჩიოთ სწორი ფორმა. დაიწყეთ.